ხოცების კომენტარი ხომ მოხსენიათ ხოლმე ეს გარყვნილი ევროპა. რისთვის გვაძლევენ ეს ევროპელები ამ დაფინანსებებს, რა უნდათ, ანუ სადმე გვათრევენ, როგორ ქვეყანაში უნდა რომ ცხოვრობდეთ. სტრასბურგში ვარ და თანამდებობის პირი იქნება თუ ნებისმიერი ასაკის ადამიანი ველოსიპედებით გადაადგილდებიან შვიდ წყნარ უსაფრთხო სუფთა ქალაქში. უმუშევრობის დონე სტრასბურგში არის 6%-მდე. ცესხები 2, 3, 4, მაქსიმუმი 7% არის. ჩვენთან პირდაპირ მნიშვნელობით ადამიანებს ატყავებენ და კაბალურ პირობებში აქვს რა ნებისმიერ ბანკს განსაკუთრებით ყველაზე მეტად რო უნდა ზრუნავდეს პენსიონერებზე Liberty ბანკი. პენსია, საშუალო პენსია აქ არის 1500 евро. ყველა დილიდან სამსახურებში გადიან, 6 საათზე მე მგონი უკვე ყველა სახლიდან გამოდის და სრულდება ასევე ძალიან ადრე. ჩვენთან იმისთვის შრომობენ ადამიანები, რომ იცხოვრონ კი არა, იარსებონ. აქ კიდევ პირიქით არის, იმისთვის მუშაობენ, რომ იცხოვრონ და ამ ცხოვრობით დატკბენ. მოვედი ამასობაში, ევროსაბჭოში და იქ საქართველოს დროშაც ფრიალებს და რა ვიცი, მართლა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ იქრიალოს კიდეს და ის ყველა სიკეთე, რაც ჩამოვთვალეთ, როგორც ეს ხალხი ცხოვრობს, ჩვენც რა ისე ცხოვრობდეთ.